გაჭექით ეს ძარცვაა. გაჭექით ეს ძარცვაა. ბიჭო, მე მგონი გოგონამ გასაგებად თქვა, რომ დაწექით ძარცვაო, ხო? დაწექით ეხლა, ჰე, რას მიყურებთ? ხო, კარგია. მე და შენ ვართ ბონი და კლაიდი, კლაიდი. ხო. არ გაიძრეს არავინ ისე. ბონი, კლაიდი და პაატა. ეგრე არ გაინძრეს არავინ. არავინ არ გაინძრეს. მოდი პაატა, ვერ ხვდები მე დაადი შენი მაგიდეს. გამოიცნი. ისოდე ვისვრი! ვისვრი ისოდე! კიდე ერთხელ ვისვრი ისოდე. რა იგი არ გაინძრე, ხელები მაღლა, ხე მაღლა გოგონი ხელები რატომ მიყურებ? რა იცოდე ვისვრი, ან უთხარი, ან ხელები მაღლა, ან არ გაინძრეთ, ან რაღაცა უთხარი ისე. კარგი, ჯერ ხელები მაღლა, მერე არ გაინძრეთ. გაიგე, ხელები მაღლა, იცოდე არა. ბაშო ძალიან ჭუჭყიანია ეს სია რა. ვაიმე რა ხმა მაღლა ისვრის, ხო არ შეგაშინა? ხო მე მაპატიე რა, არ მინდოდა მაგრამ. ვინ არის აქ უფროსი? მე გახლავართ. მიდი ელაპარაკე. ჩამოდი, ჩამოდი. ხო და მთავარი სეიფი გახსენე. მთავარი სეიფი. ვერ გაიგე რა გითხრა. გახსენე მთავარი სეიფი რო გელაპარაკე. გავიგე, მაგრამ პატარა ბანკია, ფილიალია და ერთი სეიფი გვაქვს მხოლოდ. გახსენე კაცო, რაც და ახლავე გავხსნი, ახლავე გავხსნი. იცოდე დაჭმუჭმული და უშნო კუპიურები არ ჩაგვალ, გლამაზად ჩააწყე რა. და კარგად დაითვალე არ მოგვატყუო იცოდე, გაიგე? შენ მაგ მაიმუნობას ჯობია მიდი გადი და უყურე თუ ხელები მაღლა. პოლიცია თუ მოვიდა ხო უნდა გავასწროთ. ხო, მართალი ხარ, ხო. მაშინ შენ ეხლავე დაიძალე ლაშა. ხო, მიდი. ვაიმე, ქალბატონო, რა ლამაზი მძივი გიკეთე. მადლობთ. ეხლა არ მცველია, მერე ნომერს დაგიტოვებ და შეგხვდები და კარგად დავათვალიერებთ. ხელები. ლაშა. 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 სახელს ნუ მეძახი, სახელს. ხო, კარგი, ხო, კარგი, დარწყნარდი რა სჭირს. ტორონჯაძე. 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 გვარსაც ნუ მეძახი. კარგი, დარწყნარდი, კარგი. უთაზიჩ. უთაზიჩ. მუთაზიჩ. ეხლა ჩემს მისამართს და ტელეფონის ნომერს იტყვი და ჩაიწერეთ ეგეც, რა ვიცი. რა გინდა კაცო, რა გინდა გამაგებია. რა უნდა მინდოდეს ლაშა? ბოდიში, მართლა რომ მოვიდეს პოლიცია რა, მე გეგმა გვაქვს? კი, ხვალ მოვდივართ ხელფასის ცნობებით და ვიღებთ სესხს. ეგ სესხი კარგი ხელები, ეგ სესხი კარგი, ერთი წუთი სესხი კარგი რაღაც გამახსენე. გამოიწვიე. გამარჯობა გოგონი, თქვენ აქ მუშაობთ ბანკში, ხო? სახელი რა ქვია? თამუნა. თამუნა? თამუნა. მართლა თამუნა აწერია ლაშა. ამას მე მგონი ნამდვილი სახელები აწერია თურმე, გაიგე ისე რა ხდება. თამუნა მოდი აქ დაჯექი. დაჯექი, ხელები მაღლა. შედი ეხლა ეგ, შედი. შედი, ნუ ნერვიულობ, ნუ პაატა ფერაძე ჩაწერე მან. პაატა ფერაძე, დზე, რა გსჭირს? ხო, ჩაწერე. მიდი, ჩაწერე და ეხლა იმას დააჭირე, რა ქვია. დააჭირე, ეხლა შედი კიდე შიგნით, ხო და დააჭირე დელეის დააჭირე, დელეის და რას მიყურებ? წაშლა დააჭირე, რო გეუბნები, წაშლა დააჭირე აი ეგრე, აი ეგრე. მადლობა თამუნა. სოფი, მომილოცეთ ხალხო, კრედიტი გადავფარე. აიმე! რაღაცნაირი იარაღია, იცი, ფჩხილები გამიფუჭა და წავიდეთ რა დროზე რა. წავალთ სოფი, არანაირი პრობლემა არ არის ეს. ვერ გაიგე რა თქვა დაიკო, მოდი რა ჩქარა ჩაალაგე რა, არ ვალოდინოთ რა შენ შემოგწევდე რა, აი ეგ ბოლო შეკვრა ჩადე ეს დონატებიც დაადე ზებიდან, მიდი. დონატებიც? დონატებიც ხო? ყინებით. ხო, აი ეგრე. ხო. მილიონი ოღონდ ჩვენ წავედით. წავედით, წავე, ხელები არ გაინძრეთ იცოდე. გავედით, სოფი. გავედით, ხო, გავედით. მაგრამ მომისმინე ეხლა მარტო დოლარის კუპიურებია და ევროზე უნდა გადავახურდაოთ, რო არ მოგოგო. უი, მართალი ხარ, ერთი წუთი მოდი. დიახ. მომისმინე, თქვენთან ევროს კურსი როგორია? მაღალია. მაღალია, მაშინ ბოდიში სხვაგან გადავახურდავებთ, ხო, კარგი? გავედით, გავედით. გავედით, სოფი. მე ის ჩანთ არ უხდება, ჩემ ფეხსაცმელებს წამოიღე რა შენ. რა პრობლემაა? გავედით, გავედით. გავედით, გავედით. სახეზე არ დაგვიმახსოვროთ. სახეზე იცოდე და ხელები მაღლა არ ჩამოწიოთ ხელები, გავედით. ბავშვები, რას აკეთებ? რას აკეთებ, ვერ გავიგე. მომისმინე, შენ რა უნდა კითხო ისე რა ქვია. ეს მუშაობს ხო? ამით კომუნალურების გადახდა ხო შეიძლება ამით? კი, შეიძლება, კი. ხო, კარგი, მაშინ ერთი წუთი გადავიხდი. ხო, კარგი, თამუნა.